როგორც შეშლილ საგიჟეთში. არ მინდა აქ, მაგრამ მიწევს ყოფნა ამ ნაგვიჭრებში, ვითომ ძმებში და ლამაზ მახინჯებში. როგორ მინდა ეს ყველა ჩემი ხელით გადავლეწო ძვლებში. თავს ვიკავებდი, მაგრამ უკვე ამოვიდა ყელში. კიდია ვის რადო ზაზერა არ მოგწონ ჩემში. იმით მაინც ვამაყობ, არ ვიცირები ნეხვში და მთელ ჩემ ძალას არ ვატან მარჯვენა ხელში. ცხოვრების რეცენზიას გთავაზობ დეტალებში და უკვე პრეტენზიას ვხედავ თითქმის ყველაფერში. უპასუხო კითხვებს ადგილი უჭირავ ჩემში და ყველას მოგესალმებით მიწიერ ჯოჯოხეთში. დღეს თითქმის ყველას იმის ჯერა, რასაც თვითონ ხედავს, მაგრამ რაც არ უნახავს იმის დაგმობას ვერ ბედავს. მე კი თავს ვეძახი რითმების მჭედავს, არც სურვილი მაქვს და არც ველოდები მკერდზე მედალს. და შევეცი დედას თქვენსას ვინც თესავს ჩემში ზიზღს და მერე კბილებს ილესავს, რომ დაუკარგო ყველაფერი ეძგეროს ჩემსას. უმოქმედოდ არ დავტოვებ მე არც ერთ დეტალს. ჩემს ნერვებს ისე როგორც კანიონის მეტალს. ყველა აყენებს დარტყმას, მაგრამ ვერავინ ლეწავს. მხვეწავს ჩემი თავი არა დრო და არც თემა. უფროს ფრთიანებში უფროდ მინდა ფრენა.